ახლა არის Business Insider-ის დილის ბრიფინგის დრო ჩვენს ეთერში, რომელსაც ტრადიციულად გიორგი აბაშიშვილი წარმოადგენს. დილა მშვიდობისა, გიორგი. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით, დილა მშვიდობის. დავიწყოთ Business Insider-ის დილის ბრიფინგი, რა თქმა უნდა, კვლავ აქტუალური თემა არის უკრაინის ომი და მსოფლიო ბაზრებზე არსებული ვითარება, თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ეს ის შემთხვევა, სადაც მსოფლიო ბანკის ერთ-ერთ ანგარიშში მოხდით ჩვენც. მსოფლიო ბანკი საუბრობს უკრაინის შესახებ, რომ უკრაინის ომის პოტენციური გავლენა სასაქონლო ბაზრებზე ხდება ორი გზით: ბლოკადების, ფიზიკური ზემოქმედების გზით და საწარმოო შესაძლებლობების განადგურებით, და გავლენით ვაჭრობასა და წარმოებაზე სანქციების შემდგომ. ამ სანქციების დიდი გლობალური შედეგი მოხდა რუსეთსა და უკრაინის საქონლის ექსპორტზე. რუსეთი არის ხორცის, ბუნებრივი აირის, ნიკელის მსოფლიოში უდიდესი ექსპორტიორი, მას უჭირავს ქვანახშირის, ნედლინავთობის, ალუმინის ექსპორტის მნიშვნელოვანი წილი. რუსეთი და ბელარუსია სასუქების მნიშვნელოვანი მომწოდებლები არიან. უკრაინა არის საკვები პროდუქტების ძირითადი ექსპორტიორი, როგორიც არის ხორბალი და მზესუმზირის ზეთი. და გაზომილია სხვადასხვა ქვეყნების დამოკიდებულება რუსეთსა და უკრაინაზე, მათ საექსპორტო პროდუქტებზე, და საქართველომ ამ შემთხვევაში მსოფლიოში მე-6 ადგილი დაიკავა რუსეთსა და უკრაინაზე დამოკიდებულების კუთხით, რაც დამაფიქრებელი მაჩვენებელია. მაგრამ ამავდროულად რუსეთ-უკრაინის ომს არამხოლოდ ტიპიურად, ასე ვთქვათ, სასაქონლო ბაზრებზე აქვს გავლენა, არამედ Business Insider-ის წერს, რომ რუსეთსა და უკრაინის ომის გადაწყვეტა შეიძლება იყოს ერთადერთი რამ, რითიც გადარჩება საფონდო ბაზარი წელს. მოგეხსენებათ, საფონდო ბაზარზე მთელი ეს პერიოდი საკმაოდ აქტიური ტურბულენციაა. რაც შეეხება სანქციებს რუსეთის ეკონომიკაზე, ატლანტიკური საბჭო გვთავაზობს კვლავ შესანიშნავ ანალიზ. საუბარია, რომ აუცილებელია ევროკავშირის კოორდინირებული პასუხი გაზპრომისთვის. ასეთი პასუხი შეიძლება მოიცავდეს სანქციების, ანტიმონოპოლიური ინტერვენციებისა და კომერციული პრეტენზიების ერთობლიობას. ევროპელმა ლიდერებმა ასევე თვალი უნდა ადევნონ გაზპრომ ექსპორტის აქტივებს, რომლებიც ახლა მათ ხელშია, და ეს საინტერესო აქცენტია, რომელიც აქამდე არ დასმულა. გაზპრომის აქტივების დიდი ნაწილი, რომელიც ევროკავშირის ქვეყნებშია, რომელიც მხოლოდ გერმანიამ მოახდინა მათი, ასე ვთქვათ, მთავრობის მმართველობაში გადაცემა, და დააჩქარა, რომ ევროკავშირისთვის შესაბამისად გაზის მიწოდების დივერსიფიკაციის პროცესი იმედია გაითვალისწინებენ ატლანტიკური საბჭოს ამ ანალიზს. Financial Times-ი წერს რესპუბლიკელ სენატორის აქტივობის შესახებ, რომელიც უბიძგებს შეერთებული შტატების ხაზინას გამკაცრდეს სანქციები მთელ რიგ კომპანიებზე და აფრთხილებს, რომ არსებული რეჟიმის ხარვეზები აძლიერებს ვლადიმერ პუტინს. Steve Daines-ი, სენატორი მონტანადან, კონგრესის ერთ-ერთი პირველი წევრი, რომელიც ეწვია უკრაინას ზოგადად ომის დაწყების შემდგომ, გუშინ ხაზინის დივანს ელენს მოუწოდებდა, რომ კაცრი ჯარიმები დაეწესებინა ბანკ რუსეთისა, გაზპრომის და გაზპრომ ბანკის, ასევე როსნეფტისათვის. ელენთან საუბარში სენატის საბანკო კომიტეტის მოსმენის დროს, რომელიც გუშინ გაიმართა, დენისმა თქვა, რომ ჩვენი სანქციების ამჟამინდელი რეჟიმის სავსე ახვრელები და აღსრულება იმ სუბიექტებზე, რომლებიც ამჟამად სანქცირებულია, სასტიკად აკლია. ანუ აქ გვაქვს დიდი გარღვევა, როგორც კონგრესმენი აღნიშნავს, და საჭირო ამხრელების ამოსება. აქტიურად კეთდებოდა აქცენტი ეკონომიკის გლობალიზაციის მიმართულებით. საუბარია ზოგადად, ნიუ-იორკ ტაიმსი წერს, რომ უკრაინის ეკონომიკა წელს 30%-ით შემცირდება IBRD-ის პროგნოზით, რადგან მოსალოდნელია, რომ ომს ექნება კიდევ უფრო მეტი დამანგრეველი ზარალი ქვეყნისთვის, ვიდრე ზოგადად მანამდე ვინმესგან იყო ნავარაუდევი. ამის შესახებ IBRD საუბრობს. მსოფლიო ბანკის პრეზიდენტი საუბრობს, რომ Twitter-ზე აუცილებელია საკვები სასუქების ენერგიის მიწოდება, რათა შემცირდეს ფასების პიკი, რაც იწვევს ინფლაციას, რომელიც ყველაზე მეტად ღარიბ და დაუცველ ფენებს უტყავს. Financial Times-ი სწორედ მსოფლიო ბანკის პრეზიდენტის ამ სიტყვებს აშიარებს Twitter-ზე და წერს, რომ მზარდი პროტექციონიზმი კიდევ უფრო მეტად ამძაფრებს ქაოს გლობალურ სასურსათო ბაზარზე, რომელიც გამოწვეულია უკრაინის ომის
შედეგად და საინტერესოა რომ იგივე გლობალიზაციის თემის უპირატესობებს ეხმაურება IBRD Twitter-ზე და საკუთარი ყოფილი თავარი ეკონომისტის გურიევის ციტატა მოხავს, რომელიც ამჟამად არის რუსეთიდან წასული, ედგვარად დევნილი. გურიევი საუბრობს, რუსეთი არის კრისტალიზებული მაგალითი იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია გლობალიზაცია და როგორ იტანჯები გლობალიზაციის გარეშე. ამავდროულად გეორგიევა, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორი, წერს Twitter-ზე ციფრულ ფულთან დაკავშირებით, როგორ ჩანს ეს საკითხი უფრო და უფრო მეტად აქტუალური იქნება. ციფრული ფული უზარმაზარი ზეგავლენის გამომწვევია საერთაშორისო სავალუტო სისტემით, ამიტომ მე მოუწოდებს საერთაშორისო გადახდის სისტემის მოდერნიზებას საჯარო ციფრული პლატფორმის გამოყენებით ფრაგმენტაციის საშიშროების შესამცირებლად. უკრაინის ომმა მკვეთრად გაზარდა ფრაგმენტაციის რისკი. საჭიროა შექმნათ საჯარო ციფრული პლატფორმა ტრანსსასაზღვრო გადახდების მოდერნიზებისათვის. ამავდროულად რეკომენდაციების ნაწილში ADB-ის პრეზიდენტი წერს Twitter-ზე, რომ სამი ნაბიჯი პოლიტიკის შემქმნელებისათვის არის აუცილებელი ძლიერი მდგრადი აღდგენის მისაღწევად. გაძლიერდეს რეგიონული თანამშრომლობა, შიდა რესურსების მობილიზაცია და გაფართოვდეს ინვესტიციები მწვანე და ინკლუზიური ზრდისათვის. ამასობაში ბოლო ინფორმაცია შეერთებული შტატების ეკონომიკური სისტემიდან, ბაიდენის გეგმა, ბაიდენი წერს Twitter-ზე, რომ მის გეგმავს უტევენ რესპუბლიკელი ოპონენტები. ბაიდენი თვლის, რომ მისი ეკონომიკური გეგმა უზრუნველყოფს სამუშაოებს და ოჯახების ხარჯების შემცირებას, დასაქმებულ თანაზღაურების და დეფიციტის შემცირებას ისტორიულ მინიმუმამდე და კორპორაციებისათვის, უმდიდრესი ამერიკელებისათვის სამართლიანი გადასახადებს ბიუჯეტში. ეს ეგრეთ წოდებული გადასახადი მილიარდელებისათვის შეთავაზა ბაიდენმა კონგრესს, თუმცა კონგრესი თავს იკავებს ამ საკითხზე და ბაიდენი წერს, რომ კონგრესის რესპუბლიკელებმა პასუხად შესთავაზეს მასწავლებლებზე და მეხანძრებზე გადასახადების გაზრდა. მოკლედ, შეერთებული შტატები პარალელურად საკუთარ ეკონომიკა როგორ იყოს უკეთეს იმაზე ფიქრობს. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ქვეყანას, მათ შორის საქართველოს, შეუყურებს სწორედ იმედის თვალით ამ ნაწილს. ეს იყო ბიზნეს ინსაიდერის დღევანდელი ბრიფინგი. ჩვენ დაუბრუნდებით უკვე შემდგომ სამუშაო დღეს კვლავ აქტუალური თემებით.